Radatertuli Mozroba da utqoti qolonebi Kutaisis mimartulebi dghis 3 saatis shemde Kutaisis qola shesasvali radatertuli iqo. Kartuli otsnobis liderebi artsiaze mkhardamjerebis chasaqvanad Imeretis titmis qola khalaksa tu rayonshi piredat chavidren. Mati ganzqadebit amzit khelisuflobis tsarmomadrelebis mkhridan radaadrilebastan dakavshirebuli problemebi minimumamde daiqvanes. Sachkharashi mana Narkobakhidze santradieshi qakhitalaze tqibulshi Eliso Chapidze opozitsionerma liderebam mkhardamjerta qolonebi Kutaisis mimartulebi titmis ertroulad dadzres pirveli Олона сачхарис ахалгазртული ფრთა ქუთაისში 3 საათისთვის გაბოჩნდა. Ქართული ოცნების აქციის მონაწილეთა კოლონა იმერეთის რეგიონებიდან დაახლოებით 16 საათზე დაიძრა. საჩხერელმა აქტივისტებმა ჭიათურელებთან გაერთიანება და აქციაზე ერთდროულად მისვლა გადაწყვიტეს. ჩვენ შემოგვიერთებიან გზაში ჭიათურის ახალგაზრდები და მიმდივართ ერთად კეთილი მომავლისაკენ. ჩვენი მიზანი გახლავთ, რომ თემა საქართველოს და თემა სოფლიო პირველ რიგში დაინახოს, რა შეუძლია ამდენი ხალხის ძალას და ეს არის ყველაფერი მშვიდობიანი. კოალიციის ლიდერები იმერეთის თითქმის ყველა რეგიონში ერთი მიზნით გადანაწილდნენ. ქართული ოცნების ლიდერები იმერეთის ყველა რაიონში არიან გაფანტულები და იქიდან მოუძღვიან კოლონებს. ორი მიზეზი აქვს ამას, პირველ რიგში იმიტომ, რომ გვინდა რომ ჩვენ სანამოქალაქეებთან ერთად ჩავიდეთ ქუთაისში და მეორე რომ პრობლემა არ შეუქმნან ადამიანებს, რომლებსაც უნდათ ქუთაისისკენ წამოსვლა და მიტინგში მონაწილეობის მიღება. გადაადგილების პრობლემა აქციის მონაწილეებს არ შექმნიათ, თუმცა რამდენჯერმე ცენტრალურ მაგისტრალზე გადატვირთული მოძრაობის გამო კოლონის ერთმა ნაწილმა გაჩერების გადაწყვეტილება თავად მიიღო. სამტრადიელი მხარდამჭერების ორგანიზატორი კახი კალაძე ამბობს, რომ მხარდამჭერების საპროტესტო განწყობამ მეტი პასუხისმგებლობა დააკისრა. მოლოდინი ძალიან დიდია, ვიცი რომ ძალიან ბევრი ხალხი იქნება, მიკრებებით ქუთაისში, იმერეთის დედაქალაქში და დარწმუნებული ვარო ძალიან ბევრია მსურველი. აქ მე ხა ერთი კვირა აქა ვარ სამტრადიაში და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მოხდია ხალხში და ეს ნამდვილად მისასალმებელია. კოალიციის ლიდერების გადაწყვეტილებით ქართული ოცნების მხარდამჭერთა კოლონები გურიის სოფლებიდან მომავალ აქციაზე უკვე ოზურგეთის მიმართულებით დაიძრება. Ravitareba ახლა იმ ადგილზე, სადაც 3 საათის წინ 55000 ადამიანი იყო შეტრებილი და როგორია ქართული ოცნების ჯერმები 17 ივნისისთვის, როცა მსგავსი შეტრების ჩატარება გურიაში იჯერმება ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა. მე შეგახსენებთ, ეს მთელი დღის განმავლობაში მუშაობდა დღეს აღმაშენებლის ცერტლთან ბალახვანის მოედანზე ნოდარ საღამოშიდობისა. მე კიდევ ერთხელ მომესალმები. Ravitareba ახლა ირ, სადაც რამდენიმე საათის წინ ამდენი ხალხი იყო. საღამომშვიდობისა, სოფო ამ წუთებში უკვე აღმაშენებლის გამზირი ბალახვანის მოედანი არის დასუფთავებული და იგი ქართული ოცნების აქტივისტებმა პირველ ეტაპზე ქართული ოცნების აქტივისტებმა დაასუფთავეს. სულ რამდენიმე წუთი წინ, ანუ აქციის დასრულებიდან დაახლოებით 2 საათის შემდეგ უკვე გამოჩნდა დასუფთავების სამსახური და მათი ფუნქცია იყო მხოლოდ და მხოლოდ შეგროვილი ნაგვის წაღება. რაც შეეხება უკვე აქ აღმაშენებლის მოედანზე მოხდა სცენის დემონტაჟიც და უკვე და ასევე იმ დამხმარე ნაგებობების დემონტაჟიც, რომელზეც გახმოვანების აპარატურა იყო დამაგრებული. ასე თუმცა მოძრაობა ამეთ ჯერჯერობით აღდგენილი არ არის და სავარაუდოდ სულ რამდენიმე წუთში უკვე აქ მოძრაობაც დაიწყება. რაც შეეხება უკვე შემდეგ გეგმებს, ქართული ოცნების შემდეგ გეგმებს, ქართული ოცნება შემდეგი რეგიონი სადაც ჩავა, ეს იქნება გურია და დაახლოებით ერთ კვირაში ქართული ოცნების წარმომადგენლები გურულ ამოქრჩეველს შეხვდება. ჩემთვის პირადად ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ამ აქცია. მე მოგეხსენებათ, რომ ავის ბოლო 20 წელია სადმე თუ ხალხი იკრიბება ყველგან ვარ და ქუთაისში 2008-2008-ში ჩვენ საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩავატარეთ, მაგრამ ამდენი ხალხი არც ერთ ღონისძიებაზე არ ყოფილა. აი ასეთი იყო შეფასებები იმ ლიდერებისა დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით და უკვე ქართულ ოცნებას საკუთარ რეგიონში გურული ამომრჩეველი ელოდება, როგორც უკვე გითხარით. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისი.